ანაბანას წარმოგიდგენთ ბალი. ვაგზელებთ, მეგობრებო, ვაგზელებთ და ბრუნდებით ეთერში და ეთერშია ყველაზე მუსიკალური, ყველაზე საბავშვო და ყველაზე მხიარული გადაცემა. სახელწოდებით ანაბანა, რომელსაც წარმოგიდგენ მაქტიკომის ახალგაზრდული ბრენდი ბალი და კომპანია ავერსი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მაშასე მეხუთე სეზონია, მეგობრებო, და მეხუთე მონაწილე უნდა მოვიწიო სცენაზე. შეხვდით გიორგი თორაძეს. შენს გინდა ეს მოსალმება? კაი, აბა, აბა. აი კრუპნემ პლანამ როგორც იყოს ის კოდიკო. აი ეგრე რა. აპლოდისმენტები რაღაც არა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გიო, როგორ ხარ? კარგად. კარგად, კარგად, ძალიან კარგი და რა უნდა მიმღერო? ერთი ზაფხულის დღე. კარგი სიმღერა იყო და არა, ხო? აბა, წარმატებას გისურვებ. იყო ალბათ დარა, იყო რა, იყო ზედა, არ იყო ქარის რო, იყო ცადა, ღრუბელი არ იყო, იყო ერთი ზაფხულის დღე, სიმღერის დრო იყო, ოცნების დრო იყო, უფიქრო დღეების დრო იყო, თუ არ იყო, სხვა მხომთან წაიღო ზაფხულის სიცხე და მზე, სიზმაშიც არ იყო, წყალში ცხომ არ იყო, უბრალოდ დღე იყო, ძაზე კი მზე იყო, მასო სხვა იყო, ქვიშა და სიზმრების ხომში გემი იყო, ან არ იყო, ალბათ იყო, ვინიც ის დღეს, სიმღერის დრო იყო, ოცნების დრო იყო, უფიქრო დღეების დრო იყო, თუ არ იყო, ზღვა მხომთან წაიღო, ზაფხულის სიცხე და მზე, სიზმაშიც არ იყო, სხვაშიც ხომ არ იყო, უბრალოდ დღე იყო, გიორგი თორაძე. მადლობთ. ოჯახ, გიო, ძალიან კარგი იყო. ოჯახ, ძალიან გამეხარდა. აბა. მაცემულ ჟური 10 10 10, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, გიო, გილოცავ. აბა, გთხოვ. მე ძალიან კარგად ვიცი ეს სიმღერა. გიორგი, სულ სხვანაირად მოგვაწოდა. ძალიან მართლა, ძალიან რთული სიმღერა და ძალიან კარგად გაართვა გიორგი მამას თავი. ოჩახ გიორგი. ოჩახ გიორგიო. მე სანამ გიორგი შევაფასებდა ქეთისმინა, დიდი მადლობა გადაუხადო ასეთი აი ასეთი საოცარი საბავშვო სიმღერების. ძალიან დიდ საქმეს აკეთებ. ნამდვილად მე ვისურვებდი რომ ეს სიმღერები ბოლოს და ბოლოს ნოტებში გვენახოს, რაც მე ძალიან მინდა და ვერასოდეს ვერ მოახერხა ქეთი, მე ამას ვისურვებდი. გიორგიც რაც შეეხება, მე აი არ ვიცი. აი ესევე მშვიდად და წყნარად უსმენდი გიორგს. ეს რაღაცა თავისებური ინდივიდუალური შინაგანი რიტმი, შეგრძნება, მუსიკალურობა, რაღაცნაირი განსხვავებული, იცით? აი ვერ იტყვი რომ არაბავშური, მაგრამ ნუ არ ვიცი. აი საოცარი ბიჭია მაგრამ. ვერაც კარგად გახსნა. ძალიან ნიჭიერი ადამიანია როგორ ჩანს. ოჩა. დიდი მადლობა. აი ჩვენც ახლა რომ ღეროდი გადაულაპარაკეთ ერთმანეთს, რა სიმგონია რომ მომღერლის მსახიობის რაღაცა ესეთ ნომერს უყურებდი, რომელიც დიდი ხანია სცენაზე დგას და ასრულებს თავის ნომერს და აი ძალიან მომეწონა და კაი ბიჭია. მადლობთ. ძალიან დიდი მადლობა. გამოცილოთ გიორგი, მეგობრებო, ჩვენი მეხუთე კონკურსანტი.